საქართველოში ყოველი შვიდი ქალიდან ერთ ქალს მაინც გამოუცდია სექსუალური, ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ძალადობა პარტნიორის ან ქმრის მხრიდან. ესეთია სტატისტიკა საქართველოში. Და დღეს ბატონ გოგახატიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ უნდა იმოქმედონ ძალადობის მსხვერპლმავქალებმა და რა შეუძლია გააკეთონ საზოგადოების წევრებმა ამ თემის პრევენციისთვის. Მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ბატონო გოგა, პირველ რიგში რომ განმარტოთ, რას ნიშნავს ოჯახში ძალადობა, ქალთა მიმართ ძალადობა და ზოგადად ძალადობის რეფორმები არსებობს. Დიახ, ოჯახში ძალადობის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ ძალადობა ხდება ოჯახის წევრებს შორის, რომლებიც ერთმანეთთან ნათესაური კავშირით, თანაცხოვრებით ან ემოციურად არიან დაკავშირებული და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ საკმაოდ მაღალია ხოლმე მათ შორის ძალადობის განმეორების ალბათობა. Და ოჯახში ძალადობა არ არის მხოლოდ მოძალადის მხრიდან ბრაზის გამოხატვის და კონტროლის დაკარგვის შედეგი, ეს არის მიზანმიმართული მცდელობა კონტროლის ქვეშ ყავდეს მსხვერპლი. Და როდესაც საუბრობთ ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობაზე, სხვადასხვა ფორმები არსებობს ძალადობის, რომელიც ერთმანეთისაგან განსხვავდება ხარისხის, საშიშროების მიხედვით, საზიანო შედეგების მიხედვით. ძალადობის ერთ-ერთი ფორმა არის ფიზიკური ძალადობა, რაც გულისხმობს ცემას, ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანებას, ასევე თავისუფლების უკანონო აღკვეთას არის ფიზიკური ძალადობის ერთ-ერთი ფორმა. Კიდევ ერთ ყველაზე გავრცელებულ ძალადობის ფორმას წარმოადგენს ფსიქოლოგიური ძალადობა, რომელიც გულისხმობს ადამიანის შეურაცხყოფას, შანტარს, დამცირებას, მუქარას, რაც გამოიხატება სიცოცხლის მოსპობაში, ჯანმრთელობის დაზიანებაში, ქონების განადგურებაში და ასევე ყველა სხვა ქცევას, რომელიც ადამიანის პატივსა და ღირსებას ლახავს. ძალადობის კიდევ ერთი ფორმა ეს არის ეკონომიკური ძალადობა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დაფარული ძალადობის ფორმა და საკმაოდ დაბალია ხოლმე ამ ძალადობის გამოვლენის შესაძლებლობა. ეკონომიკური ძალადობა გულისხმობს ოჯახის ერთი წევრის მიერ მეორე წევრის შეზღუდვას საკვებში ან იმ პირობებში, რომელიც ადამიანს ნორმალური ცხოვრებისეული განვითარებისთვის ჭირდება, შრომის უფლების შეზღუდვა, ხო, მაგალითად, როდესაც ოჯახის ერთი წევრი მეორე წევს უზღუდავს მუშაობის უფლებასა და საქმიანობას, ასევე თანასაკუთრებაში არსებული ქონების გამოყენების უფლების შეზღუდვა. ეს ყველაფერი გულისხმობს ეკონომიკურ ძალადობას. ძალადობის კიდევ ერთ ფორმას წარმოადგენს იძულება, როდესაც ხდება ადამიანისათვის არჩევანის თავისუფლების წართმევა, ანუ მსხვერპლზე ფიზიკური ან ფსიქიკური ზემოქმედება, რომ მან შეასრულოს ან თავი შეიკავოს ისეთი ქმედების განხორციელებისგან, რაც მის ნებასურვილს განეკუთვნება. ძალადობის კიდევ ერთ ფორმას, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დაფარული ძალადობის ფორმაა, წარმოადგენს სექსუალური ძალადობა, რომელიც ნიშნავს პირის თანხმობის გარეშე სხვადასხვა სქესობრივი აქტის განხორციელება, სექსუალური შინაარსის ქმედების განხორციელებას. და 2014 წლიდან კანონმდებლობამ აღიარა ძალადობის კიდევ ერთი ფორმა, ეს არის უგულებელყოფა, რომლის მსხვერპლებიც არიან არასრულწლოვნები. Და ეს ნიშნავს, როდესაც მშობელი, კანონიერი წარმომადგენელი არ აკმაყოფილებს ბავშვის განვითარებისათვის საჭირო ფიზიკურ თუ ფსიქოლოგიურ საჭიროებებს. მაგალითად, საბაზისო განათლების უფლების შეზღუდვა, საფრთხისაგან დაუცველობა, სამედიცინო მომსახურებებზე ხელმიუწვდომლობა. ოღონდ მხოლოდ იმ შემთხვევაში ითვლება უგულებელყოფა ძალადობის ფორმად, თუ მშობელს, კანონიერ წარმომადგენელს აქვს ინფორმაცია ამ საჭიროებების შესახებ და ამ რესურსებზე ხელი მიუწვდება. Და რაც შეეხება ქალებს, როგორ უნდა მოიქცნენ ის ქალები, რომლებმაც გამოიარეს ძალადობა, ან კვლავაც არიან ძალადობის მსხვერპლები და თქვენი აზრით რა არის ის მიზეზები, რის გამოც ქალები ვერ ახერხებენ ძალადობრივი ჯაჭვის გარკვევას? Იმისათვის, რომ ამ კითხვას გავცეთ პასუხი, თუ რატომ რჩებიან ქალები მოძალადეებთან, ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი უნდა გავაცნობიეროთ: ოჯახში ძალადობის დინამიკა და მსხვერპლისა და მოძალადის მახასიათებლები. Და არსებობს ემოციური თუ სიტუაციური მიზეზები,
რის გამოც ხშირად ქალები დუმილს ამჯობინებენ. ეს შესაძლებელია იყოს დაუცველობისა და უიმედობის განცდა. შიში იმისა, რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები მიიღონ მომავალში. Შიში მოძალადის მიმართ, შიში იმის თაობაზე, რომ შესაძლებელია მოძალადემ მას, მის ნათესავებს, ოჯახის წევრებს რაიმე დაუშაოთ. Მოძალადეზე მატერიალური და ეკონომიკური დამოკიდებულება. Შესაძლებელია არსებობდეს უნდობლობა მართსაჯულების ორგანოების მიმართ, მაგალითად სამართვა დამცავი უწყებების მიმართ, ასევე ბავშვების დაკარგვის შიში, იმიტომ რომ ხშირად მოძალადე მანიპულირებს ბავშვებით და მსხვერპლს ემუქრება ბავშვების წართმევით. Და ეს არის არასრული ჩამონათვალი მიზეზებისა, რის გამოც მსხვერპლები ვერ მიმართავენ ხოლმე შესაბამის ორგანოებს დასახმარებლად. Ამიტომაც არასწორია მსხვერპლის დადანაშაულება, მათი დამუნათება იმის თაობაზე, თუ რატომ აქამდე არ საუბრობდა ძალადობაზე, რატომ აქამდე არ მიმართა მაგალითად პოლიციას დასახმარებლად. Ეს განწყობები ისევ მსხვერპლის საწინააღმდეგოდ მუშაობს. Ასე რომ თითოეულ მსხვერპლს აქვს სხვადასხვა რეაქცია, სხვადასხვა პასუხი ძალადობაზე. Შესაბამისად, კითხვების დასმა, მე შენს ადგილას სხვანაირად მოვიქცეოდი, აქამდე რატომ არ მიმართე, შესაბამის ორგანოებს ახლა გაახსენდა ძალადობაზე საუბარი, საერთოდ არასერიოზულია და უნდა ისმევოდეს, ასე ვთქვათ, მსხვერპლის მისამართით. Თქვენ ახსენეთ საკმაოდ ვრცელი სია მიზეზებისა, რის გამოც შესაძლოა ეშინოდეთ ქალებს ან თავს იკავებნეთ, თქვათ, პოლიციისთვის მიმართვისკენ ან მოძალადისკენ წამოსვლისკენ. Ანუ რომ გითხრათ, რა საპირწონეთ, რა სთავაზობ სახელმწიფო მათ ამ შიშებთან გასამკლავებლად, ან თქვათ, თუ არსებობს რაიმე სერვისი, რაც მათ გაუმარტივებთ ამ პროცესის წარმართვას. Ჩვენი კანონმდებლობა ძირითადად ითვალისწინებს ყველა იმ დაცვისა და დახმარების შესაძლებლობას, რაც მნიშვნელოვანი არის ძალადობის მსხვერპლთა დასაცავად. Და რეაგირების მექანიზმები არის განსხვავებული იმის მიხედვით, თუ რა ხარისხის, რა სიმძიმის ძალადობასთან გვაქვს საქმე. Იმ შემთხვევაში, თუ ძალადობა დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, ან თუ ძალადობა გადაიზარდა დანაშაულში, ასე დროს უნდა დაიწყოს გამოძიება, შეგროვდეს მტკიცებულებები, რომელსაც შეიძლება მოხვეს მოძალადის დაკავება, ხო შემდგომში გაიმართება სასამართლო პროცესები და საბოლოოდ მოსამართლე მიიღებს გადაწყვეტილებას ამ პირის დამნაშავისა თუ უდანაშაულობის თაობაზე. Ასევე არსებობს შემაკავებელი და დამცავი ორდერები, რომელსაც პრაქტიკა აჩვენებს, რომ განსაკუთრებით ეფექტურია შედარებით დაბალი ხარისხის, დაბალი ინტენსივობის ძალადობის დროს და ამას უფრო მეტად აქვს პრევენციული დატვირთვა იმისათვის, რომ უზრუნველყოს მსხვერპლის უსაფრთხოების დაცვა. Შემაკავებელი და დამცავი ორდერები არის შესაძლებლობა იმისა, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოძალადეს არ ჰქონდეს კომუნიკაცია მსხვერპლთან, არ მიუახლოვდეს მსხვერპლს, მის საცხოვრებელ ადგილს, სამსახურს, ან იმ ტერიტორიას, სადაც მსხვერპლი იმყოფება. Ასევე შესაძლებელია მოძალადეს აეკრძალოს კომუნიკაცია მსხვერპლთან, ტელეფონის საშუალებით, სოციალური ქსელებით ან სხვა ტექნიკური საშუალებების გამოყენებით. Შესაძლებელია მოძალადეს ჩამოერთვას პირად საკუთრებაში არსებული იარაღი, მათ შორის სამსახურებრივ საშტატო იარაღი. Ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ ვალდებულებებისა, რაც ამ ორდერებით შეიძლება მოძალადეს დაეკისოს. და 2020 წლის 1 სექტემბრიდან კიდევ ერთი მექანიზმი იქნა შემოღებული მსხვერპლთა უსაფრთხოების დასაცავად. Ეს არის ელექტრონული ზედამხედველობა. Ეს გულისხმობს იმას, რომ როდესაც გამოცემულია შემაკავებელი ორდერი და ამავდროულად არსებობს ძალადობის განმეორების რეალური საფრთხე, პოლიცია იღებს გადაწყვეტილებას, რომ შემაკავებელ ორდერთან ერთად დაუწესდეს მოძალადეს ელექტრონული ზედამხედველობა. Მაგალითად, თუ შემაკავებელი ორდერით მოძალადეს აეკრძალა მსხვერპლთან მიახლოვება, პოლიცია იღებს გადაწყვეტილებას ელექტრონული ზედამხედველობის გამოყენებაზე და 24 საათიან რეჟიმში ელექტრონული მოწყობილობის გამოყენებით აკონტროლებს მოძალადეს ამ ვალდებულებას რამდენად ასრულებს. Და ამისი მიზანი არის, რომ არამარტო განზრახ, არამედ შემთხვევითი შეხვედრებიც კი აიცილოს თავიდან და არსებული პრაქტიკა აჩვენებს, რომ საკმაოდ ეფექტიანი არის ეს მექანიზმი. საერთაშორისო გამოცდილებაც ამას უკარნახობს იმ ქვეყნებისა, რომლებმაც ეს მექანიზმი უკვე დანერგეს, რომ მინიმუმამდე არის შემცირებული
ძალადობის განმეორების ალბათობა, განსაკუთრებით ისეთი მძიმე შემთხვევების, როგორიც არის ფემიციდი ან ფემიციდის მცდელობა. თუმცა, აი, 20-22 წელს მაგალითად 10-ზე მეტი ქალი გახდა ფემიციდის მსხვერპლიმაში, რა იყო ამის მიზეზი? აი, კი, ხა, როდესაც ესეთი მძიმე შემთხვევების შესახებ ვიგებთ ხოლმე, ძირითადად პრობლემა არსებობს ამ კანონის სათანადო აღსრულებაში, ხომ? იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ის რეგულაციები, რომლებიც არსებობს, სწორად იყოს გამოყენებული, საჭირო დროს იყოს გამოყენებული. ამავდროულად ჩვენ არ უნდა დავკმაყოფილდეთ მხოლოდ სამართლებრივი რეაგირებით. ეს არის ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მხოლოდ ერთი ნაწილი და ჩვენ თუ გვინდა რომ მსხვერპლმა სამუდამოდ დააღწიოს თავი ძალადობრივ გარემოს, მნიშვნელოვანია მსხვერპლების გაძლიერება, მათ შორის მათი ეკონომიკური გაძლიერება, რომ ქონდეს მატერიალური ფინანსური შესაძლებლობა საკუთარი თავის, შვილების, ჩენის ცხოვრების დამოუკიდებლად გაგრძელების. მნიშვნელოვანია პრევენციული ღონისძიებების გააქტიურება და აი ეს პრევენციული პოლიტიკა ჩვენს ქვეყანაში არის საკმაოდ სუსტი, იმიტომ რომ ძირითადად უფრო აქცენტი კეთდება მომხდარ შემთხვევებზე რეაგირების განხორციელებაზე და ეს პრევენცია ასე ნაკლები ძალისხმევა იხარჯება. მინდა ერთი რაღაც აღვნიშნო, რომ ეს ელექტრონული ზედამხედველობა, ეს სისტემა, რაც დაინერგა რამდენიმე წლის წინ და გამოიყენება ქალთა მიმართ და ოჯახ ძალადობის საქმეებზე, მისი გამოყენების საფუძველი არის თავად მსხვერპლის თანხმობა. თავად მსხვერპლმა უნდა განაცხადოს თანხმობა, რომ ეს სისტემა პოლიციის თანამშრომელმა გამოიყენოს და მნიშვნელოვანია ადამიანების მობილიზება ამ კუთხით, რომ მათ ქონდეთ ინფორმაცია აი მექანიზმის ეფექტიანობის შესახებ. აი მარტივი მაგალითი რომ წარმოვიდგინოთ, როდესაც მსხვერპლი გამოიძახებს პოლიციას ოჯახში ან ქალთა მიმართ ძალადობის საქმეზე, პოლიცია მივა შემთხვევის ადგილას და პირველი რასაც აკეთებს, იწყებს რისკების შეფასებას. პოლიციის თანამშრომელს 2018 წლის 1 სექტემბრიდან აქვს სპეციალური კითხვარი. Ეს არის სტრუქტურირებული კითხვები, რომელსლის უმეტეს ნაწილს უსვამს მსხვერპს და მისგან მიღებული პასუხების მიხედვით არკვევს ძალადობის განმეორების რისკებს. Და ამის მიხედვით წყვეტს პოლიციელი, გამოსცეს თუ არა შემაკავებელი ორდერი, დააწესოს თუ არა ელექტრონული ზედამხედველობა. Და ამ ნაწილში მნიშვნელოვანი თავად მსხვერპლების თანამშრომლობა. Და თუ მიღებული იქნა გადაწყვეტილება ამ ელექტრონული ზედამხედველობის გამოყენებაზე, ეს შემდეგი პრინციპით მუშაობს, რომ როგორ წესი მოძალადეს წვივზე უმაგრდება ელექტრონული სამაჯური და ასევე მოქმედებს ორი მიმღები აპარატი. Ერთი გადაეცემა მოძალადეს, მეორე გადაეცემა მსხვერპს, რომ ის საშუალებითაც ხდება აი მათ შორის გეოგრაფიული ზონების დადგენა და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მსხვერპლმა მას შემდეგ, რაც იქნება ეს გამოყენებული, ყოველთვის თან ატაროს ეს მოწყობილობა, იმისათვის, რომ მისი ლოკაცია იყოს დადგენილი. ბოლო პერიოდში ასევე განსაკუთრებით პრობლემატურია სქესობრივი დანაშაული. Ამ მიმართულებით რა შეიძლება იყოს პოლიტიკა და როგორ უნდა ვიმოქმედოთ, რომ პრევენცია მოხდეს სქესობრივი ძალადობის? Ძა, სექსუალური ძალადობა არის ქალთა მიმართ ძალადობის ერთ-ერთი ყველაზე ფარული და გავრცელებული ფორმა და ძალიან ძალიან დაბალია გამოვლენის მაჩვენებელი, იმიტომ რომ ქალებს განსაკუთრებით თუ ეს მოხდა ოჯახში, მაგალითად მეუღლის მხრიდან, ძალიან უჭირთ ამაზე საუბარი და ეს არის ხოლმე განპირობებული რაღაც სხვადასხვა სტერეოტიპული განწყობებით თუ დამოკიდებულებებით მათ შორის საზოგადოების ნაწილის მხრიდან. Და მთავარი პრობლემა, რაც გვაქვს სქესობრივ დანაშაულთან მიმართებით, ეს არის ხარვეზიანი კანონმდებლობა. იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა სქესობრივი დანაშაულების შესახებ არ შეესაბამება ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც ამბობს, რომ სექსუალური ძალადობა, მათ შორის გაუპატიურება, ეს არის პირის თანხმობის გარეშე ჩადენილი ქმედება. ხოლო ჩვენი კანონმდებლობით გაუპატიურება ან სხვა სახის სექსუალური ხასიათის დანაშაული დასჯადი მაშინ არის, თუ მოძალადემ გამოიყენა ძალადობა, ძალადობის მუქარან დაზარალებული სუმწეო მდგომარეობა. Როდესაც საუბარი გვაქვს სექსუალურ ძალადობაზე, მათ შორის გაუპატიურებაზე, ასე დროს მსხვერპლები სხვადასხვანაირად რეაგირებენ. მათ აქვს სხვადასხვა ტიპის ქცევითი რეაქციები. ეს შეიძლება იყოს ეგრეთ გაშეშების რეაქცია, ეგრეთ წოდებული შატდაუნის რეაქცია,
გაყინვის, გაქცევის რეაქციები და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენი კანონმდებლობა და პრაქტიკა აი ამ ლოგიკის შესატყვისი იყოს და მთავარი აქცენტი არ კეთდებოდეს მოძალადის მხრიდან ფიზიკური ძალის გამოყენებაზე როგორც დღეს ახლა ხდება და მსხვერპლის მხრიდან ფიზიკური წინააღმდეგობის გაწევის აუცილებლობაზე იმიტომ რომ დაახლოებით 30% ახერხებს მხოლოდ ფიზიკური წინააღმდეგობის გაწევას და თანხმობის არარსებობის ცნება რომელიც არის თავარი ელემენტი სექსუალურ ძალადობის გაუპატიურების საქმეებში ეს არის უნივერსალური პრინციპი და უკვე ძალიან ბევრმა ქვეყანამ შეცვალა კანონმდებლობა მიმართულებით მაგალითად უკრაინა 2019 წლის იანვარში გასული წლის დეკემბერში მოლდოვა და სხვა ქვეყნებმა შვედეთი ბელგია მალტა და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენი კანონმდებლობაც შეიცვალოს და მიეცეს შესაძლებლობა მსხვერპლებს რომ ყველა ის ფორმა რომელიც არის თანხმობის გარეშე განხორციელებული გახდეს დასჯადი და გამან შესაძლებლობა მისცეს მართსაჯულების ორგანოებს რომ სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცენ ასეთი ქმედების ჩამდენი პირები თქვენ გარკვეულ წილად ისაუბრეთ საზოგადოების როლზე ამ პროცესში მაგრამ კიდევ ერთხელ დეტალურად რომ განმარტოთ რა როლი აქვს საზოგადოებას ქალთა და ოჯახში ძალადობის პრევენციის კუთხით და როგორ შეუძლია მას თქვა თავისი როლი შეიტანოს ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად საზოგადოების განწყობები არის ძალიან მნიშვნელოვანი და სახელმწიფო და საზოგადოება ერთნაირი განწყობი და დამოკიდებულებით უნდა მუშაობდეს და ბევრი ქვეყნის გამოცდილება მაჩვენა რომ იმაზე არის დამოკიდებული თუ რა მასშტაბის და რა ხარისხის ძალადობასთან გვექნება საქმე როგორია საზოგადოების განწყობა და დამოკიდებულება ხან საზოგადოებას რა ტიპის რეაქცია აქვს ოჯახ ძალადობაზე და მიუხედავად იმისა რომ წლების განმავლობაში თითქოს იცვლებოდა საზოგადოებრივი განწყობები და დამოკიდებულებები ეს რჩება კვლავ პრობლემად და ჩემი აზრით საზოგადოებას აქვს ორი მნიშვნელოვანი როლი პირველი ის რომ იყოს მხარდამჭერი მსხვერპლის რომ თავისი დამოკიდებულებით აზროვნებით ხარი დაუჭიროს იმ ადამიანს, განეწყოს ემპათიით იმ ადამიანის მიმართ, გაიზიაროს მისი ემოციები, ხო, რომელიც საუბრობს ძალადობაზე და აპრიორშივე მხარდაჭერა არ გამოუცხადოს სავარაუდო მოძალადეს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმისათვის რომ მსხვერპლს ქონდეს უფრო მეტი ბრძოლის უნარი, რომ ეს პროცესი მიიყვანოს ბოლომდე, საზოგადოების მხარდაჭერა არის ამის მნიშვნელოვანი გარანტი და მეორე მნიშვნელოვანი როლი არის ის რომ შეატყობინოს თავად სამართალდამცა ორგანოებს როდესაც აქვს ინფორმაცია სავარაუდო ძალადობის შესახებ და მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოება წავახალისოთ იმაში რომ მას ქონდეს იმის სურვილი და შესაძლებლობა რომ ასეთ ფაქტებზე მიმართოს თავად სამართალდამცა ორგანოებს და ამ გზით დაეხმაროს მსხვერპლს, იმიტომ რომ შესაძლებელია ზოგჯერ მსხვერპლს იმის ფიზიკური შესაძლებლობა არ ქონდეს, ან გამბედაობა არ იყოს, რომ თავად მიმართოს პოლიციას დასახმარებლად და მე ერთ-ერთმა ძალადობა გამოვლინმა ქალმა მითხრა რამდენიმე წლის წინ, რომ როდესაც მასზე ძალადობდა მეუღლე და საკმაოდ მძიმე ფორმებით დარწმუნებული იყო იმაში, რომ ეს ხმა ესმოდათ მეზობლებს და ისინი მათ იცოდნენ ამის შესახებ და მათ რომ დაერეკათ პოლიციაში, ჩემს მაგივრად მე აუცილებლად ვითანამშრომლებდი. ეს ზოგჯერ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მივცეთ ბიძგი მსხვერპლებს იმისათვის, რომ შემდგომში მათ დაიწყონ ამაზე საუბარი და აი წახალისებაზე ვსაუბრობთ საზოგადოების და მე ვფიქრობ, რომ ამის მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, განმაპირობებელი არის მყარი ანონიმურობის გარანტიების შექმნა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოებას შეუქმნათ მყარი გარანტია იმისა, რომ მისი ზარი, მის მიერ მიწოდებული ინფორმაცია იქნება ანონიმური და ამის შესახებ ვერ გაიგებს მსხვერპლი ან თუნდაც მოძალადე. და აი მაგალითად ამის ერთ-ერთი შესაძლებლობა არის ცხელ ხაზზე დარეკვა 116006, რომელიც სწორედ ანონიმურობის დაცვით მუშაობს 24 საათის განმავლობაში რამდენიმე ენაზე და ეს არის ასევე გზა, რომ ამ გზით მოხდეს ინფორმაციის მიწოდება პოლიციისთვის.
გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუში მონაწილეობისთვის და საჭირო ინფორმაციის გაზიარებისთვის. Ფიქრობ, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია ამ თემებზე საუბარი და ინფორმაციის გაზიარება, თუ როგორ შეუძლიათ მოიქცენ და რა როლი შეუძლიათ შეიტანონ მათ ქალთა და ოჯახში მიმართ ძალადობის პრევენციისთვის. Mulțumesc.